ლიზი პეტრიცე 10 წლის სწავლობ პირველ საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ცეკვა და მუსიკა. დავდივარ სტუდია ლილეში და ვწავლობ ქართულ ცეკვას. ჩემი საყვარელი ცეკვა ფთიულური. ცეკვაში მხოლოდ ძნელი ხაზი სწორად დადგომა დანარჩენი ადგილი. ჩემი ცეკვის მასწავლებელია ნიგზარ მიქა. რეპეტიციაზე გვაცვლა შავები. უკვე მქონდა სამი კონცერტი. ახლა პარასკევს მქონდა კონცერტი ვიცეკვა ფთიულური. და ძალიან კარგად. მაქვს ორი საკონცერტო ფორმა. ერთი არის აფხაზურის და მეორე მთიულური. ჩემს ანსამბლში ბიჭებიც ცეკვა უნდა გოგოებიც. ჩემი აზრით გოგოების ცეკვა უფრო ძნელი. იმიტომ რომ ბიჭებს მხოლოდ ჩაჯდომა, გოგოებს კი სტანი სწორად უნდა ჰქონდეს თავით და ხელის მოძრაობა. მე და ჩემმა მეგობარმა ერთ ბიჭს შემოვარტარ და ორი ბიჭი უნდა შემოგვარ. ეს ბიჭი იყო დაბნეული და მეორე საერთოდ მეწყვილის გარშე დარჩა. ახალი ლილეთი დაიწყო და მე ჩოლბერტ გავაკეთე. ცეკვა ისე ძალიან მიყვარს, ალბათ მთელი ცხოვრება ვიცეკვა. ასევე ძალიან მიყვარს მუსიკა. წავალობ ფალიაშვილის სამუსიკო სკოლაში. მუსიკაში ვარ მეორე კლასში და ვუკრავ პიანინოზე. პიანინოზე რომ იმიტომ გადავწყვიტე, რომ დედაჩემს ძალიან მომწონს. ამიტომ ზოგჯერ მეზარება და ესე დავდი. პიანინოს გარდა მინდა ვიცოდე ვიოლინოზეც დაკვრა. ჩემი მუსიკის მასწავლებელია ვიოლეტა გადიანიც. ძალიან თბილი და საყვარელი მასწავლებელი. ჩემი სკოლა იმიტომ მომწონს, რომ კარგად ასწავლიან, კარგი მასწავლებლები მიყავს და კარგი კლასები. ჩემი საყვარელი საგნებია ქართული და მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ნატო ჯავახაძე. მე რომ მასწავლებელი ვიყო, ვიქნებოდი მათემატიკის მასწავლებელი. თუ მოსწავლე არ დამიჯერებ და კუთხეში დავაყენებ. რო გავიზრდები, მინდა გამოვიდე მოცეკვა. ახლა მინდა ვიყო 15 წლის, იმიტომ რომ დილის მელა ვიქნებოდი. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, ბებია, ჩემი დადა, ძმა. მამიკო არის მკაცრი, ენერგიული და სიმბატიური. დედიკო არის მკაცრი, ლამაზი და მზრუნველი. ჩემს ოჯახში მარტო ბები არაა მკაცრი. მე ვარ ლამაზი, ცელკი და ჭკვიანი. ხშირად მეზარება სახლის დალაგება და საჭმელების გააკეთება. დამაგერვით მიყვარს გემრიელი საჭმელი. ჩემი საყვარელი საჭმელია ყველიანი მაკარონი. ვიცი გემრიელი ყავის მოდოღება. ჩემი საყვარელი წიგნია პინოქიოს თავგადასა. ასევე მიყვარს ფილმების ყურება და ჩემი საყვარელი ფილმია ჰარი პოტერი. სიამოვნებით ვითამაშებდი ჰერმიონის როლს. ჯონს ნური ჯოხინა მქონდეს დედამიწას გადავაქცევდი ბამბის ნაყი. ბევრი ფული რომ მქონდეს დავხმარებოდი უსახკარო ადამიანებს და ცხოველებს. ჩემთვის ვეყიდდი იახტას და სახელი ერქმეოდა ლიზი. ლიზი რო არ მერქვას ალბათ მე ერქმეოდა. ფაცინა მონაწილემ დამინდავა ასეც შეკითხვა. ადამიანი უნდა იყოს უკვდავი თუ არა. ადამიანი უნდა იყოს უკვდავი, არც ცხოვრობდეს 1000 წელი. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეც შეკითხვას, რომელია სამი ყველაზე საჭირო პროფესია დედამიწაზე. ჩემი აზრით ესენია: ექიმი, მაშველი და პოლიციელი. ბედნიერება არის არაფერი რომ არ გაწუხდეთ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ცეული თაობის არხი.